Kaspis Cement-ის ქარხანაში ალტერნატიული საწვავის გამოყენების პროექტი წარადგინეს. Პროცესისთვის იწყება დარჩენი საბურავების გამოყენება. Ტექნოლოგია უკვე აპრობირებულია ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. Მან გარემოზე დადებითი ზემოქმედება უნდა მოახდინოს. Ალტერნატიულმა საწვავმა უნდა ჩაანაცვლოს ზვირად ღირებული, მეტწილად იმპორტირებული საწვავი. Პროექტის ბიუჯეტი 6 მილიონ ლარამდეა. 60 მილიონი ლარი. სამრეწველო ქარხნები, რომლებიც ქვეყანაში იყო, მათ შორის კასპის ცემენტი, გადაიქცა გარემოს კუთხით ძალიან ეკოლოგიურად პასუხისმგებლიან მდგრად საწარმოებლად, მათ შორის შემცირდა გაფრთხილებები, შემცირდა ზემოქმედება გარემოზე, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია. ასევე ეს ინვესტიციები მიმართულია წარმოების ეფექტიანობის დისკენ და ესეც რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელია სახელმწიფოს მხრიდან. ერთი რამ უნდა აღინიშნოს, რომ ეს ინვესტიციები სულად ეხმიანება და თანხმედრაშია იმ პოლიტიკასთან, რომელსაც სახელმწიფო ბოლო წლების განმავლობაში შეაწარმოებს. ჩვენთვის პრიორიტეტულია ნარჩენების სწორი მართვა და მიმართულებით განვითარება ქვეყანაში, სეპარირებული შეგროვება, შემდგომში გადამუშავება, რესურსად გამოყენება, რეციკლირება, რაც თავისთავად ხელს უწყობს ციркуლარული მწვანე ეკონომიკის განვითარებას ქვეყანაში. წიაღისეული საწვავის ჩანაცვლება და ალტერნატიული საწვავით, ამ შემთხვევაში ეს არის ნარჩენი საბურავები, რაც ორმაგად სასიხარულოა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ცირდება ემისიები და გაფრქვევა ბუნებაში და მეორე მხრივ ციркуლარული ეკონომიკის ხელშეწყობა ხდება, იმიტომ რომ ნარჩენი საბურავების ამოღება ხდება ბუნებიდან.